ცნი იმით, რომ როგორც ჩანს დედაქალაქში მაცხოვრებელმა ადამიანებმა თბილისელებმა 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 გააკეთეს ის არჩევანი, რომელიც ამოცემულ პერიოდში სურდათ გააკეთებიათ და მე მიმაჩნია, რომ ყველანაირი შედეგი არის ლოგიკური შედეგი და ძალიან ბედნიერი ადამიანი ვიქნებოდი, ძალიან ბედნიერი თბილისელი ვიქნებოდი, რომ მე დღეს მიმელოცა ჩემი კონკურენტისათვის ეს გამარჯვება, მაგრამ სამწუხაროდ მე ამას არათუ არ ვერ გავაკეთებ იმ ზათვალისწინებით, რომ ამ გამარჯვებისათვის ძალიან სამწუხაროა, რომ ჩემ კონკურენტს დაჭირდა ძალიან ბევრი იმ ნაბიჯის მასშტაბს განსაკუთრებით გადადგმა, რომელიც არ უნდა გადამგარიყო. კერძოდ მის გამარჯვებას დაჭირდა დედაქალაქის ყოფილი მერის დაკავებოდა წინასთან საპატიმროში მოთავსებოდესაც მისი აუცილებლობა და საჭიროება არ არსებობდა. დაჭირდა მის არჩევნო შტაბში უკვალურად მთელი პროკურატურის, ფინანსური პოლიციის, ეწოდებული სუსის და სხვადასხვა საომარი სტრუქტურების მონაწილეობა. მაგრამ აქვე მას მინდა, რა თქმა უნდა, წარმატება უსურვო, ვინაიდან მეც თქვენც თითოეული ჩვენგანი ამ ქალაქში ვცხოვრობ და არ გვინდა მომდენო 3 წელიწადი დაიკარგოს უბრალოდ და განვითარების კალაპოტიდან დამოვარდეთ. მე მხოლოდ გამიხარდება, თუ იგი რაღაცა დონეზე მაინც წარმატებას მიაღწევს და ოდენა მაინც იმ სერიოდენ დაპირებებს მაინც შეასრულებს, რომელიც ძალიან უხვად გასა, თუმცა ჩემი სუბიექტური და შეიძლება ითქვას ობიექტური მოსაზრებაც არსებობს, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვარ გათვისნობიერებული მის დაპირებებში, ფაქტიკულად არ არსებობს ამისი წინაპირობა და ძალიან არ გამიხარდება და ძალიან გულდათმება, თუ დედაქალაქის მერი დაემსგავსება მარტივად რო ვთქვათ ქვეყნის საპრეზიდენტო არჩევნებზე გამარჯვებულ ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტს, რომელმაც გამარჯვების შემდგომ ელემენტარულად ალბათ ამაში ყველანი დამეთანხება, ვერანაირი პროგრესი ვერ განიცადა როგორც თავად პრეზიდენტმა, ასევე ქვეყანამ, რაც უმთავრესი არის, მხოლოდ გამიხარდება, თუ ამაში ელემენტარულად არ დაემსგავსება ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტს. თუმცა